ნატოს პარტნიორობა მშვიდობისთვის პროგრამის ფარგლებში საჩხერის სამთო-მომზადების სკოლაში შუალედური კურსი დასრულდა. პროგრამაში მონაწილეობა ქართულ სამხედროებთან ერთად ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნების პოლონეთისა და უკრაინის სამხედრო მოსამსახურეებმაც მიიღეს. ცნები ორ ეტაპად მიმდინარეობდა. Sami kuris manzilze mat sheis taules teknikuri seriali chabmashi seriali zauši mokoli adamienis gadarchena asave mat konda tuit gadarchenis metodebi rogor unda moats qotavshe safari im shemtkhovashi tu uamidobis shemtkhovashi tu dasakhul mizans vel miaghtsie da tashi gitsevs gacherieba sakmaud rtuli kursi iqo magram sachkhere samtomzadebis instruktorebis dakhmarebit da mati tsodnis chvenze gaziarebit chven movakherxet am kursis dadzleva ჩვენ შევიძინეთ მაღამთაში გადაადგილების, მაღამთაში ზავში მოყოლილი ადამიანის ძებნა გადარჩენის ოპერაციის შესრულების სხვადასხვა ხერხები. აღნიშნული კურსის პროგრამა მოიცავდა 4 კვირას. აქედან 1 კვირა ჩატარდა მაღალმთაში სროლის კურსი ზამთრის ციკლიმატურ პირობებში აბულის მაღალმთის სამთო პოლიგონზე. დანარჩენი 3 კვირა ჩატარდა დაბა გუდაურში, სადაც უშუალოდ დაიხვეწა ტექნიკა მაღალმთაში.